გამარჯობათ ქალთომზია. ჩვენ გახლავართ საქართველოს პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიის წევრები, რომლებიც საგამოძიებო კომისია სწავლობს პარლამენტის არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებს და მოვლენებს. Და ჩვენი მიზანი იყო ყველაზე პრობლემური უბნების შესწავლა. მათ შორის აღმოჩნდა ნაძალადევის 66 უბანი, სადაც თქვენ კომისიის წევრი ბრძანდებოდით. Მინდა გითხრათ პირველ რიგში შემადგენლობის შესახებ. ჩვენი კომისია დაკომპლექტებულია 4 წევრისგან. 2 წარმოადგენს ოპოზიციას, ბატონი ფრიდონ ინჯია და ბატონი დავით ზილფიმიანი. ბატონი დავითი ობიექტური მიზეზის გამო მას მოუწია შუადღისას დასავლეთ საქართველოში გამგზავრება. უმრავლესობას წარმოადგენთ ბატონი აულდაღუდუშაური და მე. თქვენ ბრძანდებოდით ჩემს ხელთ არსებული დოკუმენტაციის საფუძველზე. მეხუთე რეგისტრატორი. Კარგი. Თუ შეიძლება რომ მიკროფონი ჩართოთ. დიახ. პირველ რიგში იქნებ გვითხრათ თქვენი გამოცდილების შესახებ არჩევნებში, საარჩევნო ადმინისტრაციაში მუშაობის თაობაზე. დიახ. 2012 წლიდან ვარ ჩართული აქტიურად არჩევნებში და კომისიის წევრი. დიახ. ძირითადად რეგისტრატორი, ნუ რაც შემხვდება ხოლმე, მაგრამ ძირითადად რეგისტრატორი ვიყავი, ხვდებოდა. წილისყრაში, დიახ, რაც შემხვდება ხოლმე, წილისყრაზე. გასაგებია. ხა გეტყვით, რა მაინტერესებს ასევე. ტრენინგები რა გაქვთ გავლილი? ყველა ტრენინგი გავლილი მაქვს, რაც გვიტარდებოდა საარჩევნოდ. კი ბატონო. და რა სახის ტრენინგები იყო ეს? აი საარჩევნო უბანი როგორ უნდა მოგვეწყო, ამომრჩეველი როგორ უნდა მიგვეღო შემდეგ და ბოლო ტრენინგი როდის გაიარეთ? ბოლო ტრენინგი მაგ არჩევნების დროს, ოქტომბრის არჩევნების დროს 2 ტრენინგი გქონდა, თუ სწორად მახსოვს. გასაგებია. კი ბატონო. ქვეს ფუნქციებში რა შედიოდა? როგორც რეგისტრატორი. დიახ. დიახ, ჩემ ფუნქციებში შედიოდა, ამომრჩეველი მოდიოდა ჩემთან. მე ესა ვართმევდი პირადობას, იხსნიდა პირბადეს, შევხედავდი სახეზე, შემდეგ უკეთებდი მარკირებას, შემდეგ ვაძლევდი ბიულეტენებს. და უშვებდი. გასაგებია. ეხლა რა მაინტერესებს? დიახ. კოლეგები დაგისვამენ კონკრეტულ კითხვებს. თქვენს უბანზე დაფიქსირდა დისბალანსი. ანუ იყო 11 ბიულეტენი, ვიდრე ხელმოწერა. გახსოვთ ამის შესახებ? დიახ. მიზეზი თუ გახსოვთ, რა იყო ამისი? აი ხა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ როგორც მე მახსოვს ერთ რეგისტრატორს, შემდეგ გაირკვა ეგ, ჩანაცვლების დროს გამოირკვა ეგ დარღვევა. აი სხვამ რომ ჩაანაცვლა ეს რეგისტრატორი, დაითვალეს ეს ბიულეტენები, ნახეს რომ ერთი იყო ესა ნაკლები და ერთი ისა მეტი, ანუ სხვაობა იყო 1. და მაგ დროს გაირკვა რომ 2 ბიულეტენი ქონდა ერთნაირი მოხეული და მიცემული ამომრჩევლისთვის, მაგ რეგისტრატორს. თქვენ დათვლაში, ანუ მიცემული ხო, მოხეული და მიცემული. თქვენ დათვლაში მიიღეთ მონაწილეობა? არა, მაგ დროისათვის არ შემხვდა იმით პენჭისყრის თვლები. ხო, ანუ თქვენ არ იყავით? არა, მე ვიყავი მხოლოდ მეხუთე რეგისტრატორი და ვაკეთებდი ჩემ საქმეს და მაგისთვის მე არც მეცალა რომ სხვა რეგისტრატორებს დავკვირვებოდი იქ რას აკეთებდნენ და როგორ. თუ დრო მქონდა ვითვლიდი ამ ბიულეტენებს, რაც მქონდა დარჩენილი, თუ არა და ვემსახურებოდი ამომრჩეველს შესაბამისად. რა მაინტერესებს ეცით? თქვენ ძალიან კარგად
Vezi drama interesabil. Şemgom şi amovi da es sedmet adgatsemul biuleteni. Diah. Dar aga. Mașinii da îți era ochmi magaze. Diah, mere. Axna garmateba ucruzorat. Da îți eri na tauj domarem da miagra ochmze mere ogurt suicida. Şemdeg rab mere şemdeg zai gutse es coşide da pixirda de gerti sigo isa da ica cara peria rutca usara vista ravitia ba egre egre ma ki informatia me mașin de logurt maxosta. Ехла равици. Цецади гавида мис мере ламис. Თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ერთ-ერთმა რეგისტრატორმა დიახ, ერთ-ერთ რეგისტრატორს დაავიწყდა საკუთარი ხელმოწერის დასმა ჟურნალში ამომრჩევლის ხელმოწერის გასწვა. ნახეთ. Magi și sahep maruit, ce mi-e media aris? E saraj, tu ai nihel moțera. Ce mi-e rari? Aba, dacă te-ai spus nihel moțera. Nu da, mă uit cu da. Maruit, mai interesant. Nu, dar mă uit cum. Să toalierți, am o miria. Tamak periodi, zustat, da, mi-am arătat, am o mașină șakari. Ai zustat, magar ce nu-i bistrosta. Magar ce nu-i bistrosta, ori nu mergi să toale aure. E hard, am o miria, dar gata, tu ești suheda, va crește. Madloba. Ce mi-e helmuțera? Araris. Araris, tu ai helmuțera. E baton. Targi. Mina Githratrom, sustat, ai am helmuțeris. Arar sebobam, tasua este disbalans. Erti problema, i-o sustat, este rom. Ac, camurcea, registrators. Registrators. Helmuțera. Meore problemul situației răzcunde. Să cum au iau, cabatile buni, biuletene bii, rogort proporțiul să se majoritarulis, să dăți ziri tădat mcholot bece de biertca, te chelmut era arico tapixire buni. Tunca e ert adgilas, ai guaxac. Homagram e ceai tu la batilat, da, ma magazet, da, ți se kneboda, da. Arăi s-ar mie cu kneboda, e khmebi, de gratuă, dar ueva. Ca să gebiam. Magram, amithom concretul, amom ceveli, da, zaralda. Da, amithom concretul, subiecti, da, zaralda. Da, ufumet să-ți gătui. Rațki, vnachet, vaton ma pridon va da mei, în tomrom, ce-n curire, pita am izgadat cu as. Da, mi-am gândit, vaton pridon da mei, tam. Uret? Akac, ormuz do ertie, șe mu hazuli, deci e diara, da. Akac, analogii urat. E suca nam hareia. Magazul, la pe sus, da, cu aproape. Akac, ormuz do ertie, șe mu hazuli, ugorț. Proporțiul și ASV majoritarul și... Ara. Ძალიან stresul imaș care mușu guțevda mușa oba. Acați... Spivadevi, satuale... Ormuz de ertia și emuhazului. Plius pari... Acați ormuz de ertia și emuhazului. Plius ez măgerili hătătvanevi da, măgerili pirvadevi. Ar vici, da. Am și emuhova și hutin omeri așa emuhazului. Magram, folot proporțiul și... Ugrat, sacă ma odaris... Biuletenebi, sadac, ziritadat aris, pečedi dasmuli, ta helmuțera arari dasmuli. Ha ugurat rași esakme, esrom helmuțeris da pečedis gareșe iqos, upro čautulidi șec domat, rom daa uițvada,
Magram, rodesats, Helmut Eras, da beche, dice, ești da igiu, ia da mi-a nis prerogativa. Ne-am naționali comisii este urma gageta specialurat. Pasnici n-au. Rato gageta. Ruicio, da, i-a spus, i-am umceveli, rote gabati, degbi, uledeni, hoșei, ne begeti ragața. Mă Mă rog, Am or adamians, aș fi ce debit, ar fi mulți. Sfata șoris, Sidamonice, Zustatrom, Hutianziax, Indagitratrom, ca aveți felmut să-i ratauți pe bulir, sunt pe izafi, sunt pe izafi. Magram, ASV, ormod da erțeț. E cruga, e cruga, e cruga, e impactul, e cruga, e cruga, e cruga, Da, asta e mina litrat, roma, guacchuen. Sidamonice, ara, cald te pare bine, e mai interesant. Ertic amit, oi la os da pare bine, ertic amit. Aha, ivatul. Ah, guacchuen, Helmut era, da, pece di ara guac, da, es Helmut era, di albato bit gaus, Madonna Gurgenizis Helmut era. Ivatul. Poate să ce am văzut deba, văcneva masta namaze sau bar. Es mimartul deba, zustat, rodesat, smeda, vadon, apridon, madau, inahetrom, ih, osakma, obiulete, nebiromosat, anbece, diagda, anhelmoc, eragda, amanat, stagoana, harom, esiho, șetstome, bit, da, problemuri, da, ide, ho, ertipactori. Rom, gadatul e ședegat. Gamovlinda, rom, kartul ocnebas, amubanshi, oras otkhmozda rva khma ki ara aks miqebuli. Oras otkhmozdaati khma aks miqebuli. Kholo, ertian natsionalur mozraobas, oras otsdatskhra khma utseria da realurat rom gadavtvalet, iqo oras otsdarva khma. Ra shegizliat tkven mitkhrat, amastan dakavshirebit. Amastan dakavshirebit me. Mitumetes. În contextul din gamom din are rom. Ioan ida tauj domarita. Era arvici. Act cu anichel mot era aris. Ma darvici. Nu dai gostesit. Ochmzat cu anichel mot era aris. Anichel mot era aris ke. Ikne ba galavarici. Xom agram e xom tuleli arco pirata. Anishoba. Ikim deni. Dam bo blabla. Dam dokumente. Bas xuz geblo bas xoi gept. Rad kma unda magram. Tu armi igem. Im tulashi monatzi leoba. Eha daj da balansi. Isi qualaperi qualaperi gaket ta isi rogor ciko. Ravici kanon. Ravici. Balansi daj. Balansi rogor daj. Erti erti isi qob matu erti. Erti xma kunda zedme to. Magazi arvici arapi. Pasuhi mi aram magaz. Ara balansi, ara ridam ce dormi. Mag ertse, xodai ce rachs nagan mar te bate. Si sa vam isat xomi vei. Xodai rachs dar, asa xul mere. Am okush sa dar este. Okum smie ca. Rachs nagan mar te ba. Caro donum zia. Iti ram dezi dai zia. Ram dezi. Tu cand tu iti? Mie rogur tu iti imertse. Este ei. Erti rachs nagan mar te ba. Usta cerili Madonna Gurgenizis. Ia. Da, mori așa n-am mărte ba, stațerele, calvator, nanuli, tedelus. Mori așa n-am mărte. Tauci domares. Ma găsind dacă ușire vite cneva, e tuiton tauci domares. Bogor, gasul, erti izahisro. Mega damu cu au, ertiu, mori izahiro. Nager. Mori izahisro, mezga damu cu ertiu. Și să am să dori gada uvat. Tauci domari sa tunda gada golul. Avis, mesca e trebuit, avis, ai. Ah, ma ca se ikneba e goriu, e me e greu.
ai magazin mirat, unde am condus pasuhi, e hleg mit harit. Ara, mit condus e kit hebit mit. Nu arruiți, magazin e pasuhi. Pasuhi, arruiți, ți-i si ce se sanu. Oșem, trovași, pasuhi. Șemu, calbat, on n-a nulit. Ara, ima si ce gato. Ia, nu trebuie, fare bit magazin, ce magazin, ce smem unui rom. Magazin pasuhi, meu, ake te vdi ce am sa cunosta. Hoda, ai stra mai interesiv. Da, vi se stă, coleg, mă rog. Am azi, helirul, mă oțelet, am ocuse, abarazi, mă oțelet, mă și. Balansi ar arăta, mă știu. Dar azi mă oțelet, că le-ai mai interesiv. Hoda, mea, nu-i ce o pasă, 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 nu-i ce ai cum zâmete, chiar o fiu național, cu amac, nu imac, nu răgaz, evic, nu. Pur, mitume de spiro vita de unu, mitrom aruici. Vigața, tuhini, tuhmit, aruici, da interese bolu, mama tu partia, sara, cum celu barse viti romers. Mi s-a sărge bolu, dimușau, si se rom, zat harisul răgaz, evic, dar nu. Ho, asta cam uchade, tuhini bozici, ho. Ho, da, ho, da, ahla, tuhini tu e mitume de sicit. Uratul meu, dar unde e? Otor, ahteba, raicereba, raricereba, șendegamaze, helsuace, gami, gerum, tuleli, arhart, magram. Mașina este tiramelul gai, ketolina, ta ia mokuši. Ai ceasul urban, șenișuna, aka e grapa, are samis. Mă rog, dacă e tot un divan, mă rog. Arara, godiști, ești tira, ești tira, e grapa, ketolina, tu gerum. Ești tira, reis, meu vacer, helsi, maze, ras, meu aleboda, acro gai, ketolina, te ești anaceri. Ce nu te gândești, hoar, duc neboda. Nu, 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 mă mecneva. Mă tuli rom, ca vătul în zia, rom darigo. Da utra, esariga sa getebeli. Iz, tavi supla cei de bahicos, gurjanis, sau coemisi, tam și domare, divanic, cu la perit. Mă și ne-a ganat aseus nou. Magram. Ara, nu gândi da tak, gândi da piliș. Ai mers și ne-a ganat, am asu gznou. Tu e nachetebdi, tu e nsak, magram, ești adesti, ești etiracaris, ai helsuac, ești pasuhi zgebluba, pasuhi unda agot amase, tu e unda agnișnu. Ratomu acelet heli. Helmuțer arariu, ce hani vas pe omne, o te tu e niot. Arara, helmuțer, ochmze la ochmze, ochmze, ochmze. Da, mechitua mechneba, rogor hteboda, datulis procesi, ai igebden magalitat, uzda meșuide. Hoda, rogor hteboda, vin aciunevda imas pe las. Ei, aciunevda pe las. Da, mere, debda, iksada, tozda, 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 შეგიძლია სხვებსაც გითხოთ და გიძასტურებენ შაქარმა ამიწია და თვლელისის რახან არ შემხვდა ამ კეჭისღე ვიჯეკი იქეთკენ ეს მისეულები ისინი და დიდად მაგ პროცესში არც ჩავრთულ ვარ ფიზიკურად უნდა ჩავრთულიყავით იმიტომ თქვენ ხო იცოდით რომ ხელი უნდა მოეგეწერა ხო და ეს ჩემი დანაშაულია ეს მაგან შემიშალა ხელი და ვერ ჩავერთ ფიზიკურად ვერ ვიყავი კარგად რომელი წლიდან ახარ თქვენ ამ საარჩევნო procesepsi. Orietas tormeti. Tormeti tlida, ho? Ezegi gavrili gavt quella pel. Gardamavalits etapi, gamarjvebis da, ekhla kidev ai aseti isa, ho itsodit e quella pel. Tu tkvi pikrobdit rom es sheideba. Ho, ar arts megona, ratkmaunda, egits wer daushvi albat rom aset ragatsa amden jetsdoma ikneboda, ekhlats ar megona, ekhla ro em ragatsa. La profesiita. She skolashi bibliotekashi musha. Mă duc, mai kit hobby arba. Haltom ziam. Tih. Ca uret, acțiunea situației este neșevoart. Real urat, ratom uhtat cu ani ubani, problemul rub nepșoris. Cargo, zilat, urat reba, arigo, gama hudabuli, teraz tavaria.
მიდგომა რომ ეს ჩემი საქმე არაა, მაგრამ მე ჩემი საქმე გავაკეთე და ვაწერ ხელს არის არასწორი, იმიტომ რომ თვითოული ადამიანი ვინც ამ დოკუმენტს ხელს აწერს არის პასუხისმგებელი. დიახ. ხა მე რეალურად გეტყვით რომ ხა მახსენდება და ბატონი ფრიდონი არ მომცემს ამის უფლებას რომ მითვლილი იყო მე მგონი ეს უბეჭდო იმაზე რა ქვია სადარი 5 ნომერზე მითვლილი იყო და ამიტომ გამოვიდა რომ შემდგომში უფრო ნაკლები უნდა ყოფილიყო და არა იმიტომ ანუ ბათილებს მოაკლდა საბოლოო ჯამში მითვლილი იყო აჰა ეს 5 ნომერი სადაც ბეჭედი იყო მაგრამ ხელმოწერა არ იყო და ეს მითვლილი იყო ეს შეცდომა ამაზე ჩვენ კომისიის თავმჯდომარესთან გვექნება ამაზე საუბარი ესე მახსენდე. დიახ. აქ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ უმრავლესობა და ოპოზიცია ვართ ამ კომისიაში ჩვენთვის მთავარი არის რომ შევხედოთ არა რომელმა პარტიამ არამედ იმას შევხედოთ რომ პროცედურები იყოს სრული სისწორით განხორციელებული. საბოლოო ჯამში აი ამ ცირე შეცდომებმა კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტებს მისცა ხელჩასაჭიდი რომ კითხვის ნიშნები დაესვა და მცდელობა მოეხდინა საზოგადოების წინაშე რომ არჩევნები თითქოს ისეთი უხეში დარღვევები წარიმართა რომ გაყალბდა. მე მაინტერესებს ახლა ამ ოქმს არ აქვს განსხვავებული აზრი. დიახ. პროცესი თვითონ როგორ წარიმართა და რა შედეგები იყო? ანუ რამე დარღვევა გახსენდებათ? ან რაიმე ისეთი პროცესი, როდესაც რომელიმე პირი ცდილობდა მოეხდინა ზეგავლენა ამ მომრჩეველზე? ან ფარულობა იყო დაუცველი? ან არაუფლება მოსილი პირი ხო არ იმყოფებოდა უბანზე? არა, არა. შვიდად შეიარა წყნარად, იმას თუ არ ჩავთვით, რომ ეს პრესური იყო ამ კოვიდის გამო, ვიყავით შეზღუდულები ყველანაირად და ყველანაირად ახლა რა? დათვლის საშუალება როგორ არ ქონდა, მაგრამ უფრო ის იყო რთული სამუშაო რომ ჩვენ სხვა მხრივ ახლა არაფერი არ ყოფილა, ერთი საჩივარი დაიწერა, ისიც ჩვენზე არა, თვითონ დამსწრეებმა ერთმანეთს დაუწერეს რომ ნიღბები არ ეკეთათ მაღაზე, მეტი არაფერი როგორც მახსოვს მეტი საჩივარიც არ დაწერილა. კარგი, თავმჯდომარეა, მადლობას გიხდით რომ მობრძანდით და ძალიან დიდი სურვილი გვექნება რომ მომავალში მეტი პასუხისმგებლობით და ყურადღებით მოეკიდოთ ამ საკითხებს. იმიტომ რომ ახლა არ არის ეს ის პროცესი, რომელზედაც ასე მარტივად შეგვიძლია რომ მიუდგეთ. ეს არის ის პროცესი, რომელმაც შეიძლება ქვეყნის და საზოგადოების დამაზიანებლად იმოქმედოს. გავითვალისწინებ. დაწი უფრო პასუხისგებლობით მოვეკიდები, პირობას უდებ. მადლობა. გაიხარეთ, მადლობა თქვენ. შეიძლება გავიდე? კი, და რომ გათიშოთ და ორწუთიანი ტექნიკური შესვენება. აბა, კარგად იხარეთ.